მართლმადიდებელი სამყარო დღეს მარიამობას აღნიშნავს. სადღეს ასაულო წირვა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა სიონის ღვთისმშობლის მიძინების საკათედრო ტაძარში აღავლინა. უდიდეს 12 დღეს ასაულთაგან 3 ღვთისმშობლის შობა, მიძინება და ყოვლადწმიდა მარიამის ტაძრად მიყვანება უშუალოდ ღვთისმშობლისადმი ამეზღვილი. დღეს ხსნილდება მარიამობის მარხვაც, რომელიც 14 აგვისტოს დაიწყო. დღევანდელ დღეს მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულს. ყველა სულოცავ დღევანდელ დღეს ღვთისმადაწყალობა იყოს ჩვენ სერზე და ღვთისმშობელი შეეწირა ჩვენს ქვეყანაზე დაიფარა ჩვენი ქვეყანა. საქართველო მარიამ ღვთისმშობლის წინფრთი ქვეყანაა და ამიტომ თითოეული ქართველი ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ძალიან დიდი დიდებით და ოვაციებით აღნიშნავს ამ წინვალე დღესასწაულს. ღვთისმშობელო მარიამ დაგვიფარე მშვიდობა. მოვიტანე ქვეყანაში და არ მოაკლო შენი მადლი, ლოცვა, კურთხება ამ დიდებულ და ჭეშმარიტ გამწყინებულ საქართველოს.